Nini Badurashvili da Oto Poladashvili. Tango. Tangos, fakturat, shen pasabeli da eksperti, Sofa Shevardnadze, ekhla gvetqvis 20 sitqvas. Sofia. Sofosgan davitsqot, daime. Იცი რა, თავიდან ცოტა ფეთენად დაიწყეთ, იმიტომ რომ ეთყობა კიდევ ძალიან ნებიანად გამოსულიყო. მე რეკონდათ ულამაზესი ფიგურები. ძალიან ლამაზი, რამოდენიმე. და მე რე შეხოდით გემოში. Ne, shekhodit gemoshi. Mtsenobashi ar iqo namdulat tsudi da sartot ashkarat progressia. Martla, qocha. Murat, es silamaze rogor mogetsonat? Eri siamaqe? Evet, Nini chok gzali. Nini zalyan tsamdatsi da lamazia, minda agunishno? Ciddi anlamda kendini partnerine teslim etti. რა თქმა უნდა, მან ესე თუ შეიძლება ითქვა სრულიად მიენდო თავის პარტნიორს. და ვინე ტანგოდობა ენემნი შეიძლება. და რა თქმა უნდა, კიდემ მინდა აღნიშნო, რომ ტანგოში ზარზე მნიშვნელოვანია ეს ფაქტორი. კარცინა გვენდინი გვესტერიო. აი, როდესაც თქვენ წინ არის პარტნიორი, რომელსაც ენდობთ. კარცინდაკინ და ჩოკი დანსში ოლმასიდან თაბიქა. ეს რა თქმა უნდა კარგია და ასევე მნიშვნელოვანია, როდესაც პარტნიორი კარგი მოცეკვავია. ეს საბოლოო შედეგზე აისახება. ოი, ჩვენი ერის მეორე სიამაყეა. დიდი მადლობა. გოჩა. მე ვუყურე რომ რაღაც თავს აქნემ. რას ნიშნავს ეს ყველაფერი? აი. ოკეი. მაგრამ ცოტა ხანი უყურე ნინის და ეგრევე კარგ ხასიათზე დაგები და მე უკვე რაც გინდა ის გააკეთე. მაგის გულიზე 10, მაგრამ მარტო მაგას ვერ. ოკეი. ნინი ოტო. რა შეიძლება ქორეოგრაფი ძალიან დაინამიკ, ძალიან ძლიერი, ძალიან რთული. აი ძალიან I like that. მომწონს ძალიან. კი. However. Yes. ეს იყო ერთ-ერთი ძალიან ძლიერი ცეკვა როგორც ქორეოგრაფია, როგორც ყველაფერი. However, ნინი, ძალიან თქო. უნდა გამოასწორო ეს ხაზები. I mean, უნდა ფეხები arch terpi. უნდა მე როაკეთებ ატაცება, right? როაკეთებ ფეხი ლამაზად უნდა იყოს. ისე სტახე მიგდის წინ. აი, ვიდრე ძალიან ძლიერი ქორეოგრაფია და ძალიან ესეთი არასაპატიო ხაზები მაჩვენე. კი, ძალიან ბევრი კარგი ხაზი იყო. მე ვიძახი საკ არასაპატიო, ანუ არასაპატიებელი. არასაპატიებელი. ხო, თორე ის არასაპატიო ცოტა სხვა რამეა. ბადუტა. So, ამიტომ მომენტი უხლება რომ кайქულა დაგიწერო, ვიდრე კარგად ცეკვავ და მე ისეთი კისერი და ფეხი ესე და უკვე გინდა არ გინდა უნდა like no I just cannot do it okay so please მომავალში მიაქცე მაგას აუცილებლად
მომავალი რო იყოს SMS-ი გამოუგზავნე თუ მშვენიერე ნიბადურაშვილს. აი ასეთი ლამაზი და ნებიანი სამბა შეასრულეს და მე თანხმებით უდაოთ აქ სამცეკვას რაღაც თავისებური ხიბლი და ამ წულმაც მოიხტინა. სამბა რა იყო და ტანგო. სამბა ჯერჯერობა. როგორ იქნა ამოვედი აქაც? როგორ მიხარ? აი არ მეგონა თუ აქ ამოვიდოდი ოდესმე, მაგრამ აი ამოვყევი. ეხა დაველოდოთ ქულებს. Мурат Илдирими. Софо Шеварднаце. ეს ახალისებაა 9. გოჩა ჩერტკოევი. 8.